გორგასლის პირველი ჩიხის მცხოვრებლები წყლის გუბეებს, ტალახს, უსიამოვნო, სუნს და ანტისანიტარიას უჩივიან, როგორც ადგილობრივი მარინე ლომიძე ამბობს. 12 მაისის წყალდიდობის შემდეგ არაერთხელ მიმართეს მერიას და ადგილობრივ გამგეობას, თუმცა დაპირების მიუხედავად შესაბამისი რეაგირება არ ყოფილა. ფორმეტი მაისის მერე აი ესე დღეში ვართ. ერთადერთი ეს იყო, რომ ვითომ გაიწმინდა, აი ეს ხრეში დაიყარა და იმის მერე არაფერი არ გაკეთებულა. გვეუბნებიან, რომ აი იქნება, გაკეთდება, მაგრამ ფაქტის სახეზე არაფერი არ ჯერ გაკეთდება.